Am tot epșii măguat zodes informații, iar în Kutaisi și Egreț odebuli TSK, Scarhnis, Mitoebul Șenoba și Singare, ce am îngreva sori mama ca țisiți o schlem scorpla. Mitoebul Șenobis, teritoria ze sami mama ca țisiți jarța groib de Singare, ce am uvarni și de gadori madgani adgilzeve garda isuala. Holomesa me uvnebeli gadarcea. Kutaisi tam pirda prieteni și ce am colega Nodar Hurci de cea, tornige Hurci de cea gurtoeba, da is pirda prieteni și sau brep tornige Ramga Muicu Ian Creva. Dar asta s-a de bine expert criminalist. Imeda Gabriči de David Snelazi, am tot epșii Kutaisi, prozect urași arien da pani. Როგორც ცნობილია, ისინი ქუთაისის ერთ-ერთ გარეუბაში ავანგარდში ყოფილი დსკას საგამშენებლო კომბინატის ტერიტორიაზე ბეტონის ჯებირების დემონტაჟს აწარმოებდნენ და სწორედ ბეტონის ჯებირების ჩამონგრევისას გარდაიცვალნენ. აწუთებში უცნობია მათი ასაკი, წყლოვანება და ჩვენ ვერ მოვახერხეთ უშუალოდ ხილველების ჩაწერა, რომლებიც ფაქტს შეესწრნენ, თუმცა მოვახერხეთ ჩაგვეწერა ადამიანები, რომლებიც ირგვლივ ტერიტორიაზე არიან დასაქმებული. Tormentam pe rulți n-a fără unde și ele, ba. Cum e tu la geamă, care e scamă de aici? Arăperi, arvici, dedi, arvici. Tavi gheru, mă gudă, halhi, mă vedi, da, este să ți-ai oane să mă și dar arăperi, arvici. Როგორც ცნობილია, ტერიტორია შპს სარკმლის შვილობილ კომპანია ნავთო პროდუქცია კუთვნის. ტერიტორიაზე მიმდინარეობს სასამართლო დავა მის მესაკუთრეებს შორის. ერთ-ერთი მესაკუთრე სერგო ჩივაძე ჩვენთან საუბარში ამბობს, რომ ტერიტორია დაკადაღებულია და მასზე რაიმე სახის მშენებლობა და სამშენებლო სამუშაოების წარმოება აკრძალულია და არ შეიძლებოდა. ეს არის შეჭმული არის ახლა გენერალდენობის ქონება დაანებით 8 მილიონის ქონებაზე არის ლაპარაკი, რას ფინანსური პოლიცია იზიებს. არა ეწერილის მიუხედავად, ყველა უწება, რომ დადგურდება, დალეწ, დაფშნა საქაურობა, ხო არანაირი რეაგირება. უშუალოდ პასუხისმგებელი არის ფინანსური პოლიცია ამ საქმესთან, რადგან მოხდა უბედური შემთხვევა, გადმოვარდა სინკარები. ალბათ სნიდენა გაყიდით, მე თვითონ სინკარების ფასი ალბათ დღესდღეობით 200 ლარი არის და აი შედეგიც მიიღო ფინანსური პოლიცია. Როგორც ცნობილია, ამ წუთებში პოლიციის პირველ სამართლებრივ იკითხება შპს ნავთო პროდუქტის ხელმძღვანელი ედიშერ კაცაძე. მადლობა თორნიკე ქუთაისიდან, თორნიკე ხურციძე საუბრობდა ჩვენ ამ თემას. დღის მთავარ გამოშვებაში კვლავ დაუბრუნდებით.